მოგესალმებით, უფასო მეგობრებო. მე ვარ თინი ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემ მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. დაგიბრუნდით, მოკლედ, როგორც იცით, ვინც თვალყურს მადევნებთ, მონაწილეობას ვიღებდი ბაირონ ქეითის ტრენინგში, რომელიც იყო, მე ვიღებდი ამ შემთხვევაში ონლაინ რეჟიმით, ისე ჩატარდა ლოს-ანჯელესში. ეს იყო 4 დღიანი სიჩუმის ტრენინგი, ძალიან საინტერესო და ძალიან ღრმა. სადაც ამ 4 დღის განმავლობაში ვიყავით სრულიად ჩუმად, ასე ვთქვათ, ყოველგვარი კონტაქტის გარეშე გარშემოყოფებთან და ზოგადად ადამიანებთან, უბრალოდ საკუთარ თავთან, საკუთარ ფიქრებთან მარტო. ვასრულებდით ბაირონ ქეითის სამუშაოს, ვისმენდით ბაირონ ქეითს. მის ძალიან ბრძნულ და ძალიან საინტერესო გაცნობიერებებს, აზრებს, ხედვებს, რეკომენდაციებს და ასე ვთქვათ, ვიღმავდებოდით საკუთარ თავს და ეს იყო ძალიან ძლიერი და ძალიან ღრმა გამოცდილება, რომელიც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს გაუზიარო და სწორედ ამიტომ, ვინც კურსში არ ხართ, საქართველოს ჩამოვიტანე ბაირონ ქეითის მეთოდი, ფსიქოლოგიური მეთოდი, სამუშაო, რომელიც გვეხმარება, რომ გავთავისუფლდეთ იმ სტრესული ფიქრებისგან, რომელიც ცხოვრებას გვირთულებს და ურთიერთობებს გვირთულებს საკუთარ თავთან, გარშემომყოფებთან, საყვარელ ადამიანებთან, რომელიც გვაფერხებს იმისთვის, რომ გავაკეთოთ ის, რაც გვინდა. აი, თუ დააკვირდებით, როდესაც რაღაც გაბედული ნაბიჯი გვინდა, რომ გადავდგათ, ხო? და დავუშვათ, ვერ ვბედავთ, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. ვერ ვბედავთ იმიტომ, რომ პირველ რიგში ჩნდება ფიქრი, რომ მაგალითად შეიძლება არ გამოგვივიდეს. და ამ დროს სად ვართ? წარსულიდან მოდის ფიქრები, შეიძლება გამოცდილებები ჩვენი, სხვა ადამიანების გამოცდილებები, როგორ დავუშვათ, არ გამოუვიდათ, ან გააკრიტიკეს, ან ცუდი შეფასება მიიღეს. ან ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე გადავდივართ მომავალში, რომ მე ჯერ არ დამიწყია მოქმედება, ჯერ ნაბიჯი არ გადამიდგამს, მაგრამ უკვე წარუმატებელი ვარ, ან უკვე არ გამომივიდა ეს და ეს წარსული მომავლის სურათების თამაში ხელს გვიშლის, რომ ვიმოქმედოთ, მაგრამ ამ ფიქრის გარეშე გვერდზე რო გავწიოთ, ვინ ვიქნებოდით? ადამიანი პროცესში, რომელიც უკვე მოქმედებს. ამიტომ აი ეს უძლიერესი მართლასასწაული ფსიქოლოგიური მეთოდის სამუშაო გვეხმარება, რომ მოგესალმებით ირაკლი, მადლობა ნინი, მადლობა გულებისთვის და აქტიურობისთვის, ძალიან მიხარია ხოლმე როცა ვხედავ და ამიტომ აი სწორედ ფიქრები, როდესაც არ არის ჩვენში, ანუ შემოდის, მაგრამ გადის და ჩვენ მათ არ ვეჯაჭვები და ჩვენ მათი არ გვჯერა, ამ დროს ვართ ძალიან თავისუფლები, რადგან ეს ფიქრები არ გვმართავს და თუ დააკვირდებით თქვენს ცხოვრებაში და როდესაც რაღაცა ხდება, ან გვაქვს ურთიერთობა სხვა ადამიანთან, ან საკუთარ თავთან, უბრალოდ, როდესაც შინაგანი დიალოგები გვაქვს, პირველ რიგში გვაქვს ფიქრები და ფიქრებთან ურთიერთობით, ანუ ფიქრებით იწყება ყველასთან და ყველაფერთან ურთიერთობა, ასევე საკუთარ თავთანაც კი. ამიტომ თუ აქ ყველაფერი გვარდება აბსოლუტურად ყველანაირი პრობლემა, ყველანაირი სირთულე სრულიად მთელ სამყაროსთან, პირველ რიგში საკუთარ თავთან. ამიტომ აი კიდევ ერთხელ აი ამ ტრენინგის განმავლობაში, სიჩუმეში, საკუთარ თავზე დაკვირვებით, საკუთარ ფიქრებზე დაკვირვებით, აღმოვაჩინე, რომ არანაირი პრობლემა არსებობს, თუ ფიქრებს ვალაგებთ და ვიკვლევთ ხოლმე, რამდენად მართალი არის ის, რისიც გვჯერა. ვინ ვართ, როდესაც აი ამ ფიქრების გვჯერა, როდესაც აი ამ ფიქრებით ვართ შეპყრობილი. მაგალითად, მაქვს ურთიერთობა ადამიანთან და სიტყვაზე მგონია, რომ მას ჩემი არ ესმის. და მე როგორ რეაგირებ, როდესაც მჯერა ამ ფიქრის, რომ მას მაგალითად ჩემი არ ესმის. მე შეიძლება ვბრაზდები მასზე, თავს ვიცავ, ან დავუშვათ მას, ვცდილობ რომ დაუმტკიცო ჩემი სიმართლე, ჩემი აზრი, მას ასე ვთქვათ, პირდაპირ გადავდივარ შეტევაზე, თავს ვიცავ, ბრაზდები ფიქრებით მასზე, ან ვაკრიტიკებ მას ფიქრებით, თუ ამას ხმამაღლა არ გამოვხატავ. და ასე ვთქვათ, ვარ ისეთ პოზიციაში, შემტევი რაღაც მებრძოლი ადამიანის პოზიციაში, მაგრამ ვინ ვიქნებოდი ამ ფიქრის გარეშე იგივე ადამიანთან ურთიერთობაში? ვიქნებოდი მშვიდი ადამიანი, რომელიც შეიძლება მას იღებს როგორიც არის და მას უსმენს. ანუ ყველა ადამიანთან ურთიერთობა იწყება პირველ რიგში ჩვენ ფიქრებთან ურთიერთობით. ამიტომ თუ გონია, რომ სხვა ადამიანი არის ჩვენ ცხოვრებაში პრობლემა, საბედნიეროდ ვიტყოდი ასე და არასამწუხაროდ სინამდვილეში აღმოჩნდება, რომ ეს არის უბრალოდ ეს არის იმ ფიქრების ბრალი, რა ფიქრებიც გვაქვს ამ ადამიანის შესახებ. აი შეიძლება გვეჩვენებოდეს, რომ ვიღაც არ უყვარვართ, ან ვიღაც არ მოვწონვართ, ან ვიღაც არ გვაღიარებს, ან ვიღაცას ჩვენი არ სჯერა.
და სინამდვილეში ჩვენ თავად ვფიქრობთ ამ ადამიანზე ასე, ჩვენ თავად აღვიქვავთ ამ ყველაფერს ასე და სწორედ ეს იწვევს ამ ადამიანში ამა თუ იმ ქცევას, ამა თუ იმ რეაქციას, დამოკიდებულებას ჩვენს მიმართ და თუ ესეთი ფიქრები არ გვაქვს, არ არის პრობლემაც. და აი ეს ყველაფერი ძალიან ნათელი ხდება, როდესაც საკუთარ თავს ვუსმენთ, საკუთარ ფიქრებს ვუსმენთ, ვუღრმავდებით, რისი გვჯერა, რისი არ გვჯერა, რა გვიშლის ხელს, თუ ამისი გვჯერა და აი ამ ყველაფრის მოსმენით, გაანალიზებით, ჩვენ პოულობთ ჩვენ სიმართლეს შიგნით და ეს ფიქრები გვტოვებენ. და რა თქმა უნდა, ის პრობლემებიც გვარდება ამ ფიქრებისგან გათავისუფლების შედეგად. და ეს არის ჩვენი უდიდესი შინაგანი ძალა, რომ ჩვენ არ გვჭირდება შევცვალოთ სხვა ადამიანები ან სამყარო, ჩვენ გვჭირდება მხოლოდ ჩვენი ფიქრების მოსმენა, მათი გაანალიზება, რამდენად მართალია, რამდენად გვეხმარება ეს ცხოვრებაში, ან რამდენად ხელს გვიშლის და ამისგან გათავისუფლება. და ეს ძალიან ძლიერი საოცარი ინსტრუმენტი, ბაირონ ქეითის სამუშაო გვეხმარება, რომ აი ამ ფიქრებისგან გავთავისუფლდეთ. დიდი მადლობა მაია. მეც ასე ვფიქრობ და სიჩუმეში ამ ტრენინგის დროს კიდევ კარგად დავინახე ეს და გავაანალიზე. სხვათა შორის სიჩუმის ტრენინგი არის ძალიან ძლიერი. ვფიქრობ, რომ საქართველოში მეც გავაკეთო, ორგანიზება გავაკეთო, ეს იყო ჩემთვის მეორე ტრენინგი ბაირონ ქეითის, კონკრეტულად აი ამ ტრენინგში რაც მივიღე მონაწილეობა, სიჩუმის ტრენინგში და ვფიქრობ, რომ თუ დაუშვათ ადამიანები იქნებიან დაინტერესებულები, გავუკეთებდი ორგანიზებას, სადაც თქვენს მოგცემდით ისეთ სივრცეს, სადაც დარჩებოდით თქვენ საკუთარ ფიქრებთან მარტო, მოусმენდით საკუთარ თავს, განიტვირთებოდით და ეს არის უდიდესი განტვირთვა. როდესაც ჩვენ ვართ მარტო საკუთარ თავთან, საკუთარ თავს პირისპირ ხვდებით და ის რისიც გვჯერა, რასთანაც ვაიგივებ საკუთარ თავს, სინამდვილეში აღმოჩნდება, რომ ეს ესე არ არის და არ არის მართალი. და ჩვენ თავისუფლდებით და ვაგრძელებთ მოქმედებას უკვე თავისუფალი ადამიანები, უფრო ბედნიერები, უფრო ჰარმონიულები, უფრო მშვიდები და ეს ყველაფერი მიიღწევა არა მაშინ, როდესაც უბრალოდ გავიგებთ, რომ მაგალითად ეს ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რომ მივიღოთ ეს შედეგი. არა, უბრალოდ როდესაც საკუთარ თავს ვუსმენთ და ჩვენ თავად მივდივართ ამ დასკვნამდე და ამ მიმართულებას თავად საკუთარი თავის სიჩუმეში ვკარნახობს. პრივეტირა, ჩემი უცხოელი მეგობრები ჩემომიერთდნენ. და ასეთი ტრენინგის ორგანიზებაც მინდა, ალბათ ან მარტში ან აპრილში, არ ვიცი თუ იქნება ინტერესი. მე ვფიქრობდი, რომ ასეთი ტრენინგი აქაც გამეკეთებინა, რადგან არის ძალიან ძლიერი. კიდევ რას დავაკვირდი და ამ დროს რა გავაანალიზე. ერთი ფრაზა იყო, რომელსაც ძალიან ხშირად ბაირონ ქეითი ახსენებდა. ესეთი ფრაზა არის, რომ გამონათქვამი, არ ვიცი როგორ დავარქვა, რომ თუ არ ჩავთვლით იმას, რისი გვჯერა ამ მომენტში, ან რასაც ვფიქრობთ, არ ვართ კარგად? და აი ეს ფრაზა მთელი ასე ვთქვათ, აი ამ ტრენინგის დროს ძალიან მეხმარებოდა და ძალიან მაძლიერებდა შიგნით. და რა სიტუაციაში მაძლიერებდა? როგორც გითხარით, ეს ტრენინგი, ამ ტრენინგის ფორმატი იყო ისეთი, რომ უნდა ყოფილიყავით მარტო, გარემო სამყაროს მოწყვეტილები, ასე ვთქვათ, გაფრთხილებული მყავდა ახლობლები და ყველა რომ ამ 4 დღის განმავლობაში მათთან ვერ მექნებოდა ურთიერთობა, რადგან გავდიოდი ამ ტრენინგს, სიჩუმის ტრენინგს და თავიდან, როდესაც გავიარე ეს ივლისში, წლის ივლისში ვიყავი სახლში და ოთახში ვიყავი განმარტოებული, უბრალოდ ოჯახის წევრები მყავდნენ გაფრთხილებულები, რომ არ უნდა ელაპარაკათ ჩემთან, რადგან მქონდა ეს ტრენინგი 4 დღის განმავლობაში და ეხლა გადავწყვიტე, რომ საერთოდ მარტო ყოფილიყავი, მარტო გადავსულიყავი და მთელ სახლში ყოფილიყავი მე ჩემს ფიქრებთან ერთად და ბუნებრივია მოწყვეტილი გარემო სამყაროს და ამ დროს, როდესაც დავრჩი სრულიად მარტო, აღმოვაჩინე ცოტა შორის ძალიან საინტერესო და ბევრი შიშები, რომელიც მეგონა რომ აქამდე არ მქონდა. ანუ ასეთი სახის ტრენინგები გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ თავში ვიპოვოთ ის, რისი გვეშინიან, რისი გვჯერა და ვფიქრობდი ესეთი რაღაც ფიქრები მომდიოდა, რომ დაუშვათ ჩემთან ერთად სახლში რო ყოფილიყო ვიღაც სხვა თავს უფრო უსაფრთხოდ ვიგრძნობდი. ანუ ეს იყო ფიქრი, რისიც მჯეროდა მე იმ მომენტში. ანუ რა ხდება, მე ჩემს უსაფრთხოებას ვეძებდი გარეთ, სხვა ადამიანში. ანუ ესეთი რაღაცა აღმოვაჩინე და ეს ფიქრები, როდესაც მოდიოდა ჩემში, მაგალითად, ეხლა ვიღაც რომ მოვიდეს და კარზე დააკაკუნოს, არის ღამე 4 საათი, რადგან ამერიკის დროით, როდესაც იყო დღე და დილა და ტარდებოდა ტრენინგი, ჩემთან იყო
იყო ღამე. და როდესაც ღამე არის მარტო ვარ სახლში, ბუნებრივია რომ ისეთი ფიქრები მოდის, რაც დღე არ მოდის ხოლმე. ანუ ყველანაირი შიში, ყველაფერი იღვიძებს ამ დროს, ხო, ჩვენში. და მივხვდი რომ ამ დროს მე ჩემს ასე ვთქვათ, უსაფრთხოების შეგრძნებას ვეძებდი გარეთ, რომ აი ეს რომ მოხდეს, როდის ვიგრძნობდი, დაუშვათ თავს უსაფრთხოდ, ვიგრძნობდი თავს უსაფრთხოდ, თუ მარტო არ ვიქნებოდი სახლში და ჩემთან იქნებოდა ან ოჯახის წევრი, ან საყვარელი ადამიანი, ან მეგობარი. და ამ დროს, როდესაც აი ეს კითხვა დაუცვი საკუთარ თავს, რომ არ მჯეროდეს იმის რისიც მჯერა, ან რაც მეფიქრება ამ მომენტში, რო არ მეფიქრებოდეს, ვინ ვიქნებოდი ზოგადად ამ ფიქრების გარეშე, ან თუ არ ჩავთვლიდი იმას, რისიც მჯეროდა იმ მომენტში, საშიში ფიქრები, ასე ვთქვათ, რომ ვიღაც უცნობი ადამიანი რომ მოვიდეს და დააკაკუნოს და მე შემეშინდება და ასე შემდეგ, რასაც გონებაში ვხატავთ ხოლმე, როცა გვეშინია, ან რაღაც გვეჩვენება, თუ არ ჩავთვლიდი ამ ფიქრებს, რაც ამ მომენტში მომდიოდა, ან იმას რისიც მჯეროდა, არ ვიყავი კარგად და აღმოაჩინე რომ ძალიან კარგად ვიყავი, ეს იყო უბრალოდ ფიქრები და მეტი არაფერი. უბრალოდ რაღაც წარსული მომავლის სურათები, რომ წარსულში გამიგია და უშუალოდ ვიღაც მარტო ცხოვრობდა და უშუალოდ შეეშინდა ან რაღაც უსიამოვნება გადახდა თავს და უშუალოდ მომავალში გადავდიოდი რომ აი ახლა შეიძლება და უშუალოდ ვიღაცამ ან რაღაცამ შემაშინოს ან ჩემს უსაფრთხოებას და უშუალოდ შექმნას საფრთხე და მოკლედ ასეთი ფიქრები. საწოლის ქვეშ ვიღაც არის გარედაში ხმაური. სხვათა შორის ერთ საწოლის ქვეშ არ შემიხედავს. და აი აღმოვაჩინე რომ ეს არის მხოლოდ ფიქრები და ეს ფიქრები რო გვერდზე გავწიოთ, ყველაფერი არის კარგად. მე ვარ უსაფრთხოდ, მე ვარ კარგად. ყველაფერი არის მშვიდად, ირგვლივ არის სიმშვიდე და სიწყლარე და არაფერი არ ხდება. და ცხოვრებაშიც თუ დავაკვირდებით, შეიძლება ამ შემთხვევაში თქვენ სიტუაციაში არ იყოს შიშები, მაგრამ იყოს სხვა ფიქრები, უკავშირდებოდეს სხვა სიტუაციას, ადამიანებს, სხვადასხვა პრობლემებს. ვართ კარგად დაუშვათ მივდივართ ქუჩაში ვსეირნობთ, ან ვართ ოთახში, უბრალოდ ვზივართ, ან გვაქვს ადამიანთან ურთიერთობა და მოდის მთელი ფიქრები, წარმოდგენები, რომ ეს ესე რომ მოხდეს, ან დაუშვათ მე მაქვს ეს პრობლემა, ან მე ვარ ისეთი, დაუშვათ ესეთი რაღაც შეფასებებს ვაძლევთ საკუთარ თავს, ან წარსულთან, ან უარყოფით გამოცდილებებთან ვაიგივებთ და მთელი წუნებულება, მთელი აზრები გვაქვს, ხო? და ამ მომენტში რომ დაუსვათ საკუთარ თავს, უბრალოდ ესეთი მარტივი კითხვა, რომ თუ არ ჩავთვლით იმ ფიქრებს და იმ აზრებს, რაც ამ მომენტში მომდის, ან რისიც მე ხლა მჯერა, არ ვარ კარგად და აღმოვაჩენთ, რომ ვართ არაჩვეულებრივად და ძალიან კარგად. და აღმოვაჩენთ იმას, რომ შეგვიძლია ყოველთვის კარგად ვიყოთ, რადგან ყოველთვის ვართ ამ მომენტში და თუ ამ მომენტში ვართ, ამ მომენტში ვცხოვრობთ წარსული მომავლის სურათების გარეშე, ანუ წარსული მომავლის სურათებში ვგულისხმობ იმას, რაც წარსულში მოხდა და მომავალში დავუშვათ, რაც შეიძლება წარსულიდან გამომდინარე მოხდეს. ანუ გონების თამაში, წარსული მომავალი ეს ფიქრები, რომელიც ამ მომენტში არ ხდება და არის მხოლოდ გონებაში, არის მხოლოდ წარმოდგენებში და არ არის რეალობაში. ამ დროს ამას მე ვერ ვუყურებ და ეს სინამდვილეში არ ხდება. ანუ ამ დროს რო ვკითხოთ ხოლმე საკუთარ თავს, რომ თუ არ ჩავთვლით იმ ფიქრებს, რისიც მჯერა ეხლა და რაც მეფიქრება, არ ვარ კარგად და ეს კითხვაა, რომელიც ძალიან გვაძლიერებს და ასე ვთქვათ, ჩვენ შინაგან ძალას კიდევ ერთხელ შეგვაგრძნობინებს, რომ მე ყველაფრის მიუხედავად, ყველანაირ რეალობაში, ყველანაირ სიტუაციაში შემიძლია ვიყო კარგად. თუ მე არ ვიფიქრებ იმას, რისიც მეფიქრება და თუ მე არ დავიჯერებ იმას, რისიც მჯერა. ეს არის ჩემი ძალა, ჩემი შესაძლებლობა, ჩემი უფლება, რომ მე გადავწყვიტო ამ მომენტში, რაზე მეფიქრებოდეს, ან რისი მჯეროდეს, ან რისი არ მჯეროდეს. უბრალოდ ერთი მარტივი კითხვით, რომ ვინ ვიქნებოდი ამ მომენტში, იგივე სიტუაციაში, ამ ფიქრის გარეშე. და ასე ვთქვათ, ძალიან მარტივად შეიძლება ეს ფიქრი გვერდზე გავწიოთ და ვიყოთ მშვიდად, კარგად ბედნიერები ამ ფიქრის გარეშე. რადგან ეს ფიქრები არ მოდის იმიტომ, რომ ჩვენ მათი გვჯეროდეს, უბრალოდ არის სივრცეში, შემოდის, გადის და თუ მათ არ ვეჯაჭვები და არ ვიჯერებთ, ძალიან კარგად გვგრძნობთ თავს და ვართ მათზე მაღლა. ანუ მე გულისხმობ კიდე იმ ფიქრებს, რაც მაგალითად გვეუბნება ვინ ვართ ჩვენ, როგორები ვართ ჩვენ, ამდენად კარგები ვართ, ან ამდენად ცუდები ვართ, ან არ გაგვიკეთებიან, არ გაგვიკეთებია. უბრალოდ წარმოდგენები, რაც გვაქვს საკუთარ თავზე, ან სხვა ადამიანებზე. და ეს წარმოდგენები რო გვერდზე გავწიოთ, საკუთარ თავსაც ახლებურად ხედავთ და სხვა ადამიანებს ახლებურად ხედავთ. და ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან დიდი ძალა აქვს ამ ყველაფერს, განსაკუთრებით ურთიერთობებში. აი ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდა ბაირონ ქეითთან ამ 4 დღის განმავლობაში და
ყველანაირი პრობლემით გამოდიოდნენ, მაგალითად შვილთან პრობლემა, შვილიშვილთან პრობლემა, დედასთან პრობლემა, მამასთან პრობლემა, მეუღლესთან პრობლემა, დასთან პრობლემა, ძმასთან, ყველანაირი პრობლემით ადამიანები და აიც როგორ იყო, ზოგს ჰქონდა საკმაოდ ძიმე სიტუაცია, ზოგს ნაკლებად ძიმე სიტუაცია, გამოდიოდნენ ადამიანები, რომლებიც როდესაც თავიანთ სამუშაო ფურცელს კითხულობდნენ, ეს არის სამუშაო ფურცელი, სადაც ჩვენ ვავსებთ, ასე ვთქვათ, წერთ ჩვენს ფიქრებს, რომელიც გვაქვს კონკრეტულ ადამიანთან მიმართებაში, რაღაც სიტუაციაში ვართ ნაწყენი ან გაბრაზებული, და აქედან გამომდინარე მას ვავსებთ. და მათ უჭირდათ კიდევ წაკითხვა, იმიტომ რომ ტიროდნენ, იყვნენ ძალიან ცუდად და დაახლოებით 9 საათის შემდეგ, ან 1 საათის შემდეგ, გააჩნია მხოლოდ პრობლემა იყო და რამდენად ღრმა, ისინი თავის ადგილს უბრუნდებოდნენ სიცილით, ხარხარით, ბედნიერები, რომ რა სისულელე იყო ისი მჯეროდა. ან რატო ფიქრობდი, რომ ეს ადამიანი იყო ესეთია, საერთოდ არ არის მაშინ პრობლემა არის ჩემს ფიქრებში, პრობლემა არის ჩემ თავთან ურთიერთობაში და ეს არის საოცრება, რომ სხვა ადამიანი, ან ჩვენი მეგობარი, ან თანამშრომელი, ან უფროსი, ან მეუღლე, ან შეყვარებული, ან დედა, ან მამა, ან და, ან ძმა, სულაც არ არის აუცილებელი, რომ ისინი შეიცვალონ, ან გახდნენ სხვანაირები. ჩვენ მუშაობთ ჩვენს ფიქრებზე, იმისი თუ რისი გვჯერა მათ შესახებ, რასაც ვფიქრობთ, დაუშვათ მათ გამოხედვაზე, მათ ტონზე, მათ საუბარზე, მათ მიმიკაზე, მათ დამოკიდებულებაზე ჩვენს მიმართ, რისიც გვჯერა ჩვენ მათ შესახებ, ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვიმუშაოთ და ამისგან გავთავისუფლდეთ და შემდეგ ჩვენთან ერთად ის ადამიანიც იცვლება. და შეუძლებელია რომ არ შეიცვალოს, რადგან თუ ჩვენში ხდება ეს ცვლილებები და იმისგან თავისუფლდებით, ჩვენ აღარ შეგვიძლია დავიჯეროთ ის, რისიც ადრე გვჯეროდა. ჩვენ ვიყურავთ სხვა თვალით და ყველაფერი თავის ადგილას ლაგდება და ეს არის უდიდესი ძალა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გვაქვს, უბრალოდ საჭირო არის, რომ მქონდეს მზაობა, გახსნილობა, რომ ამის მიმართ გავიხსნათ და ეს შემოვიყვანოთ ჩვენში და ჩვენ თავზე ავიღოთ პასუხისგებლობა ჩვენს ფიქრებზე, რომ დავუშვათ ხსნა სხვა ადამიანში კი არ არის, ჩემში არის ხსნა, მე მაქვს ამის ძალა, მე შემიძლია ჩემ თავზე ვიმუშაო და გავთავისუფლდე იმ ყოველფრისგან, რაც ხელს მიშლის ცხოვრებაში. ვხედავ რაღაც კომენტარებს, ძალიან სასიამოვნოდ საუბრობთ. დიდი მადლობა. კიდევ ასეთი გაცნობიერება მქონდა საკმაოდ ძლიერი. ამ გაცნობიერებას ვიტყვი რომ მინდა რომ ტრენინგი ჩავატარო შემდეგ კვირას 25 თებერვალს და 26 თებერვალს. შეგიძლიათ შემომიერთდეთ, სადაც ჩემს გამოცდილებას კიდევ უფრო ღრმად გაგიზიარებთ და თქვენს პრაქტიკის დროს საკუთარ თავზე გამოცდით ამ ყველაფერს, სამუშაოს ძალას, როგორ გათავისუფლდეთ იმ ფიქრებისგან, რომელიც ცხოვრებაში გიშლით ხელს და ტრენინგები იქნება ასე. 25-ში შაბათს იქნება მასტერკლასი. ჯერ ინფორმაცია არ მაქვს დადებული, ამას დღეს გვიან ან ხვალ მოგაწვდით ამ ინფორმაციას დამატების და დაწვრილებით. ესე იგი 25 თებერვალს იქნება მასტერკლასი, სადაც გაგაცნობთ სამუშაოს, როგორ გავაკეთოთ ეს, როგორ შევავსოთ სამუშაო ფურცელი, როგორ ვიმუშაოთ, როგორ გავთავისუფლდეთ ამ ფიქრებისგან, ასე ვთქვათ, გაგაცნობთ კარგად, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოიყენოთ და გვექნება დემონსტრაცია, როგორ შევასრულოთ საკუთარ თავზე, აი ასეთი 3 საათიანი, რაც 3 საათის განმავლობაში შეიძლება მაქსიმალურად მოგცეთ, გაგიზიაროთ და თქვენ თავზე გამოსცადოთ. ხოლო 26 თებერვალს კვირას იქნება უკვე ტრენინგი, სადაც თქვენ საკუთარ თავზე იმუშავებთ ძალიან ღრმად და თქვენ თავზე გამოცდით, გექნებათ აი მაგალითად სამუშაო ფურცელს როცა იმუშავებთ, შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ ერთ-ერთი შემთხვევა თქვენი ცხოვრებიდან, სადაც იყავით ნაწყენი სხვა ადამიანზე, გაბრაზებული ან იმედი გაგიცრუეს, ან არ დაგაფასეს, ან არ გაღიარეს, ან სიყვარული არ გამოიჩინეს თქვენს მიმართ, ან დაუშვათ რასაც თქვენ მის მიმართ აკეთებდით, იგივე მათგან ვერ მიიღეთ. ყველანაირი პრობლემები, როგორც თითოეულ ჩვენგანს ხდება ხოლმე ცხოვრებაში და აი ერთ ესეთი სიტუაცია აირჩიოთ და ამ სიტუაციისგან გათავისუფლდეთ. საკუთარ თავზე გამოსცადოთ ეს და ასევე ის ადამიანი, რომელსაც გაბრაზებული ყავით ან ნაწყენი, სრულად სხვანაირად დაინახოთ. ეს არის იცით როგორი შეგრძნება? საოცრება არის, რომ ვიყოთ გაბრაზებული ადამიანზე ან ნაწყენი ან იმედგაცრუებული და დაახლოებით 1 საათში გაგვიჩნდეს მადლიერების და სიყვარულის შეგრძნება ამ ადამიანის მიმართ. ხო, როგორი წარმოუდგენელი არის და ძალიან უცნაური. ხო, ერთი შეხედვით, მაგრამ ეს არის შესაძლებელი. და ეს არის საოცარი შინაგანი ძალა ჩვენი, რომ აი ესეთი
რაღაც მივანიჭოთ საკუთარ თავს და სხვა ადამიანსაც, რა თქმა უნდა, მასთან ურთიერთობაში და ამას პირველ რიგში ვაკეთებთ ჩვენთვის, ჩვენი სიმშვიდისთვის, ჩვენი ბედნიერებისთვის, ჩვენი ჰარმონიისთვის და მოკლედ ეს არის შესაძლებელი. შემდეგ რა აღმოაჩინა კიდევ აი ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გაცნობიერება, რასაც ადრე ვფიქრობდი თითქოს სადღაც მე ვფიქრობდი რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეხლა კიდევ უფრო ღრმად გავიაზრე და ძალიან მომინდა რომ თქვენთვისაც გამიზიარებინა ეს, აი როდესაც ვამბობდი რომ ვიყავი მარტო სრულიად სახლში და უსაფრთხოებას ვეძებდი გარეთ. აი მაგალითად, ჩემთან რო ყოფილიყო ჩემი მეგობარი, ან ოჯახის წევრი, ან საყვარელი ადამიანი, ან ახლობელი, რასაც თავს უსაფრთხო ვიგრძნობდი, ხო? აი ესეთი ფიქრი გამიჩნდა, რომ მე გარეთ ვეძებდი უსაფრთხოების შეგრძნებას. და ამ დროს რას ვაკეთებ? თუ უსაფრთხოების შეგრძნებას, ან ატივისცემას, ან აღიარებას, ან დაფასებას, ან სიყვარულს, ან მოწონებას ვეძებთ გარეთ, რომ ეს პირველ რიგში სხვა ადამიანმა უნდა შეგვიქმნას, რომ შემდეგ ჩვენ სიტყვის შემთხვევაში მე თავი ვიგრძნო უსაფრთხოდ. ანუ მე მჭირდება ადამიანი გვერდზე, ვისთან ერთადაც მე თავს ვიგრძნობ უსაფრთხოდ. ანუ ესეთი პირობა მქონდა ჯერო და ამისი, რომ ჯერ პირველი ეტაპია, რომ ვიყო სხვა ადამიანთან ერთად, ან ის იყოს ჩემთან ერთად, რომ შედეგად მე ვიგრძნო თავი უსაფრთხოდ. ანუ მე გარეთ ასე თქვათ, იმ მომენტში, როცა მე ამ ფიქრის მჯერო და როგორ ვექცოდი, როგორ რეაგირებდი, როგორ ვექცოდი საკუთარ თავს, რომ მე არ მჯეროდა, რომ ეს შემიძლია მე საკუთარ თავს მივანიჭო, ხო? ანუ ეს უნდა მომცეს მე სხვა ადამიანმა. და ამ დროს მე ვკარგავ ჩემ შინაგან ძალას, იმიტომ რომ ჯერა რომ სხვა ადამიანში არის გამოსავალი, სხვა გარეთ არის ეს შეგრძნება, რაც მე იმ მომენტში მგონია, რომ შიგნით მაკლია. და აი ამ მომენტში რომ მკითხე საკუთარ თავს, რომ მე რომ მქონდეს არჩევანი, რომ რა მირჩევნია, რომ უსაფრთხოების შეგრძნება სხვა ადამიანებმა შემიქმნან ხოლმე, თუ მე ეს საკუთარ თავში ვიპოვო და საკუთარ თავს მივცე. ანუ რასაც მე გარეთ ვითხოვ საკუთარი სხვა ადამიანებისგან, რა მირჩევნია, რომ გავაგრძელო ეს და მოვითხოვო სხვა ადამიანებისგან, თუ ეს საკუთარ თავსვე მივანიჭო. რა თქმა უნდა, თუ არჩევანს ვაკეთებთ, ანუ სურვილი ჩნდება, რომ ეს ყველაფერი საკუთარ თავს თავად მივანიჭოთ. ეს არის შესაძლებელი, რომ რასაც გარედან ვითხოვთ, ეს ყველაფერი მივცეთ საკუთარ თავს და მას შემდეგ რაც საკუთარ თავს ამას მივცემთ, ჩვენ აღარ გვჭირდება გარედან ამ ყველაფრის მოთხოვნა. ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, საკუთარ ემოციებს, საკუთარ შინაგან მდგომარეობას ჩვენ ვაკონტროლებთ და ეს ხდება ეს გადმოდის ჩვენი კონტროლის ზონაში. რადგან თუ სხვა ადამიანი არ არის ამ მომენტში ჩვენს გვერდით, ჩვენ გვეშინია, ხო, შედეგი გვაქვს ეს. ანუ მე თუ მარტო ვარ ჩემ თავთან, მე ამას ჩემ თავს ვერ ვაძლევ და ხსნა არის გარეთ. და მე ამ დროს ვარ შეშინებული ან დაკარგული ვარ სადღაც, იმიტომ რომ ამას საკუთარ თავს ვერ ვაძლევ მე. მაგრამ თუ მე ვაკეთებ არჩევანს და მე ვაანალიზებ, რომ მე შემიძლია საკუთარ თავსაც მივანიჭო და იმ ფიქრებისგან გავთავისუფლდე და ეს ყველაფერი ჩემში ვიპოვო შიგნით, მე ხვდები, რომ ეს შესაძლებელი არის, მე მაქვს ამის ძალა და მე ამ დროს საკუთარ თავს ვუახლოვდები და თავისუფლდები იმ იდენტობისგან რა, ანუ რამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს ჩემი იდენტობა, რომ მე ვარ ადამიანი, რომელიც დაუშვათ, რომელსაც ჭირდება სხვა ადამიანი, რომ ის დაიცვან. ან მე ვარ ადამიანი, რომელსაც ჭირდება სხვა ადამიანი თავი უსაფრთხოდ იგრძნოს და თუ მე ამასთან ვაიგივებ ჩემს თავს, მე ამ დროს ვარ შეზღუდული და მე ამ დროს აქედან გამომდინარე მოქმედებ. ანუ კი არ მოქმედებ მე ნამდვილი, არამედ მოქმედებს ამ დროს ჩემი ის ნაწილი, ჩემი ის იდენტობა, რომელსაც ჯერა რომ ის თუ სხვა ადამიანთან ერთად არ იქნება, ის თავს ვერ იგრძნოს უსაფრთხოდ. და ყველა გადაწყვეტილებას იღებს ეს ჩემი ეს ნაწილი და არა მე, რომელიც ვარ ამ ნაწილის მიღმა, ნამდვილი, მთლიანი სრულფასოვანი ადამიანი ამ ფიქრების გარეშე. და ცხოვრებაში თუ დავაკვირდებით, აი ძალიან ბევრი მოთხოვნები გვაქვს ხოლმე გაუცნობიერებელი სხვა ადამიანების მიმართ და გვჯერა რომ სხვა ადამიანებმა უნდა მოგვანიჭონ. აი ამ შემთხვევაში ხო იყო ეს უსაფრთხოება, რომ მე მჭირდებოდა ანუ სხვა ადამიანი რომ თავი უსაფრთხოდ მეგრძნო და ამ ეტაპს თუ გამოვტოვებდი, მე თვითონ გრძნობ თავს უსაფრთხოდ და შემიძლია მივანიჭო ჩემ თავს. მაგრამ არის რომ მაგალითად გვინდა რომ ვაღიარონ ან მოვწონდეთ სხვა ადამიანებს, მაგალითად ვიღაც გავიცანით და
ვართ ძალიან ძილობიანები ან ძალიან საყვარლები, გვინდა რომ დაგვინახონ როგორც კარგი ადამიანები, რომ მათ მოვეწონოთ, კარგად შეგვაფასონ, ყველა ადამიანს გვაქვს ეს. რომ რაღაც კარგად წარმოვაჩინოთ საკუთარი თავი, რას იფიქრებს ის ჩვენზე და ასე შემდეგ. ანუ ამ მომენტში შეიძლება ვეძებთ მოწონებას ამ ადამიანისგან, ვითხოვთ ამას, ან აღიარებას, ან დაფასებას და ასე შემდეგ. და ამ დროს იმ ადამიანს ვაძლევთ ძალას, რომ მან შეგვაფასოს და აქედან გამომდინარე ჩვენ შევაფასოთ ჩვენი თავი როგორები ვართ, კარგები თუ ცუდები, საინტერესოები თუ არც ისე საინტერესოები, სასიამოვნოები თუ არც ისე სასიამოვნოები და ამას გაუცნობიერებლად სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ ხოლმე, რომ აქედან გამომდინარე ჩვენ რაღაც წარმოდგენები საკუთარ თავზე განგვიმტკიცდეს, ან პირიქით თუ არ განგვიმტკიცდება, შეიძლება არასწორი შეფასება გაუკეთოთ საკუთარ თავს, არასწორად ავინახოთ და გჯეროდეს მთელი ცხოვრება, რომ მაგალითად არ ვართ საკმარისად საინტერესოები, არ ვართ სასიამოვნოები, ან დაუშვათ არ ვართ წარმატებულები, ან არ ვართ ღირებულები, ან არ ვართ საჭიროები და ასე შემდეგ და ამისი გჯეროდეს. ანუ როცა გარედან ვითხოვთ ამ ყველაფერს და ამ ყველაფრის მიღებას, ამ შემთხვევაში ჩვენ კარგად ძალას რომ ეს საკუთარ თავს მივანიჭოთ თვითონ. ისე რომ თუ ამას ჩვენ თავს მივანიჭებდით, აღარ დაგჭირდებოდა სხვა ადამიანისგან ამ ყველაფრის მიღება. ანუ მე თუ მჯერა რომ მე ისედაც უკვე კარგი ვარ, მე ისედაც საინტერესო ვარ, მე ისედაც დაუშვათ დაფასების ან პატივისცემის ღირსი ვარ, ან მე ჩემ თავთან უკვე მე ჩემ თავს ვაღიარებ და ასე შემდეგ, მე თუ აქ, ანუ ეს ყველაფერი საკუთარ თავს მივანიჭე, ჩემით შევივსე საკუთარი თავი და არა გარედან მოვითხოვე ეს ყველაფერი, მე ამ დროს საკუთარ თავს შიგნიდან ძლიერდები, ვარ სავსე და ამ ყველაფერს გარედან აღარ ვითხოვ. და უკვე აღარ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა სხვა ადამიანის თვალში რამდენად კარგი ვარ, ან რამდენად მოსაწონი ვარ, ან რამდენად წარმატებული ან აღიარებული, ან აღიარების ღირსი, ან პატივისცემის ღირსი, ან სიყვარულის ღირსი, ან მოწონების ღირსი. მე თუ ეს საკუთარ თავს უკვე მივანიჭე, მე გარედან ეს აღარ მჭირდება და ეს არის ჩვენი შინაგანი ძალა, რომ შესაძლებელია ეს ყველაფერი საკუთარ თავს მივანიჭოთ. და ამ გზამდე როგორ გავაკეთოთ ეს ყველაფერი, ბაირონ ქეითის სამუშაო გვეხმარება, ეს არის ინსტრუმენტი, სადაც ამ ყველა ფიქრებს, რაც გვაქვს დაუშვათ, მოთხოვნებს სხვა ადამიანების მიმართ, რომ მაგალითად მე მინდა ის იყოს ყურადღებიანი, მე მინდა ის იყოს მოსიყვარულე, ან დაუშვათ ის უნდა იყოს გამგებიან, მას უნდა ვუყვარდე, ან მას უნდა მოვწონდე, ან მე მჭირდება რომ მან თავი კარგად მაგრძნობინოს, ანუ აი ამ მოთხოვნებს ყველაფერს წერთ ჩვენ სამუშაო ფურცელზე და შემდეგ ამ ფიქრების გამოკვლევის შემდეგ ვაბურებთ საკუთარ თავზე, რომ იმას, რასაც მათგან ვითხოვდით, ეს ყველაფერი სინამდვილეში გვინდა, რომ საკუთარ თავს თვითონ მივცეთ და თუ ამ ყველაფერს საკუთარ თავს მივცემთ, ჩვენ ეს მოთხოვნები გვიქრება სხვა ადამიანის მიმართ და ჩვენ ამ დროს სხვა გულწრფელ და გულახდელ ურთიერთობას ვიწყებთ სხვა ადამიანებთან და საკუთარ თავთანაც. ვართ ჩვენ თავთან გულწრფელები, იმიტომ რომ მივეცით ჩვენ თავს ის, რაც სინამდვილეში გვინდოდა და სხვა ადამიანებთანაც ამ დროს ხდებით გულწრფელები. სხვა შემთხვევაში, თუ ეს გულახდელობა და გულწრფელობა პირველ რიგში საკუთარ თავთან ურთიერთობაში არ გვაქვს, ჩვენ გაუცნობიერებლად ან გაცნობიერებულად სხვა ადამიანებით манипуლირებთ და ჩვენ რაღაცებს ვითხოვთ სხვა ადამიანებისგან. და ეს ურთიერთობაზეც აისახება, ფუჭდება ამის გამო ურთიერთობები, არის კონფლიქტები და ასე შემდეგ. ამიტომ, რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ, სიტყვაზე ვითხოვთ, რომ მან დავუშვათ ვიყოთ მნიშვნელოვანები. მან შემოგხედოს, რომ დავუშვათ მე ვარ მისთვის სიტყვაზე მნიშვნელოვანი და მე მინდა რომ ჩემ მეუღლისთვის ვიყო მნიშვნელოვანი და საჭირო ადამიანი, ხო? და მე ეს მჭირდება, რომ მან დავუშვათ შემოგხედოს როგორც მნიშვნელოვანს და საჭირო ადამიანს, იმიტომ რომ მე თავი ვიგრძნო მნიშვნელოვნად. ანუ ეს ისევ ჩემს ამ შეგრძნებამდე მაბრუნებს, რომ მე მინდა ეს დავუშვათ ჩემმა საყვარელმა ადამიანმა ჩემზე იფიქროს, იმიტომ რომ მე თავი ვიგრძნო მნიშვნელოვნად. ანუ რა ხდება, მე ამას სხვა ადამიანში ვეძებ. ამ დროს როგორ ვექცევი საკუთარ თავს, როცა მე მჯერა, რომ მან უნდა მომანიჭოს ეს მნიშვნელოვნობა და მე არ ვანიჭებ ამას საკუთარ თავს. ამ დროს მე თავს არ ვგრძნობ მნიშვნელოვნად, მე ვეძებ გამტკიცებებს, რომ დავუშვათ ან ვარ ხელოვნური, იმიტომ რომ რაღაცას ვაკეთებ, რომ მივიღო ეს შედეგი მისგან. და ამ დროს არ ვარ მე გულწრფელი, რაღაცას ვითხოვ მე ამ დროს ურთიერთობაში და მე რომ მქონდეს არჩევანი, რომ ეს ან მისგან მოვითხოვ, ან საკუთარ თავს მივანიჭო, რომელს ავირჩევდი. და რა თქმა უნდა ავირჩევდით, რომ ეს საკუთარ თავს მივანიჭოთ ჩვენ და არ მოვითხოვოთ სხვა ადამიანისგან და ამ დროს ჩვენ გულწრფელები ვართ საკუთარ თავთანაც და აქედან გამომდინარე სხვა ადამიანთანაც და უდიდეს შინაგან ძალას გვგრძნობთ და გული აღარ გვტყივა თუ დავუშვათ
ჩვენ მას დაურეკეთ და მას იმ მომენტში არ ეცალა და ვერ გვიპასუხა, ან დაუშვათ საქმეს აკეთებდა, ან სამსახურში იყო და დაუშვათ ამ დროს აღარ გრძნობ თავს ნაკლებად მნიშვნელოვნებად, ან აღარ ვფიქრობ, რომ აი მას არ ვუყვარვარ და იმიტომ იქცევა ესე, ან დაუშვათ მე მისთვის პირველხარისხოვანი არ ვარ. თუ ჩვენ საკუთარი თავისთვის ხდებით პირველხარისხოვნები, ჩვენ აღარ გვაწუხებს ის ვიღაცისთვის ვიქნებით თუ არა პირველხარისხოვანი, მეორეხარისხოვანი. ჩვენ ის მივეცეთ უკვე საკუთარ თავს, რაც სხვა ადამიანისგან გვსურდა. ამიტომ ჩემი ასე ვთქვათ თავარი შეტყობინება თუ შეიძლება ასე დავარქვა, დღეს თუ იქნებოდა ერთი მთავარი შეტყობინება, რაც თქვენთვის მინდოდა გადმომეცა, იქნებოდა ეს, რომ რაც გვინდა რომ სხვა ადამიანმა მოგვანიჭო, შეგვიძლია ეს ყველაფერი საკუთარ თავს მივანიჭოთ და ეს უდიდესი შინაგანი ძალა არის ჩვენი და თუ ამას ყველაფერს საკუთარ თავთან ვაკეთებთ, ანუ საკუთარ თავთან თუ გვაქვს ესეთი სწორი და ნამდვილი გულწრფელი ურთიერთობა, ამ დროს ყველა ადამიანთან ურთიერთობა ლაგდება. თელ სამყაროსთან ლაგდება ურთიერთობა და რატომ არ უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენს ცხოვრებაში და რატო არ უნდა ვიცხოვროთ ასე, რატო არ უნდა მივანიჭოთ საკუთარ თავს ეს ბედნიერება, ხო? ერთი ქალბატონი იყო, ბაირონ ქეითთან მუშაობდა და რამდენი წლის იქნებოდა, ალბათ 40 წლამდე იქნებოდა და თავის მეუღლეზე მუშაობდა, იყო გაბრაზებული ნაწყენი და განქორწინების ზღვარზე იყვნენ, ასე ვთქვათ და როდესაც ეს ყველაფერი საკუთარ თავში იპოვა, ანუ რაღაცნაირი სინანულის განცდა დაეუფლა, რომ სად ვიყავი აქამდე, დაუშვათ რამდენი წელი დავკარგე, რომ აქამდე მე ცხოვრობდი ესე, ზოგ ფიქრებში, წარმოდგენებში და ასე შემდეგ და დამომეწონა ბაირონ ქეითის პასუხი, რომ ანუ ჩვენ ყოველთვის ცხოვრობთ ეხლა. ანუ ყოველთვის ცხოვრობთ ეხლა და არა დაუშვათ წარსულში, ხო? ის წარსული რაც იყო უკვე წავიდა და ჩვენ შანსი გვაქვს, რომ ეხლა გავაგრძელოთ ცხოვრება სხვანაირად და არასდროს არ არის გვიანი, ანუ თუ მე ეხლა ამ ყველაფერს გავაკეთებ, მე ხა შემიძლია, რომ ამ მომენტში ჩემთავს ბედნიერება მივანიჭო და დაუშვათ ის რაც იყო გაუშვა, მივიღო ეს ყველაფერი და ეხლა ვიცხოვრო უკვე ბედნიერმა, იმიტომ რომ ეხლა ვცხოვრობ და ეხლა არის ჩემი ცხოვრება. ანუ ჩემი ცხოვრება არ არის არც აქამდე, არც ამის შემდეგ. მე ყოველთვის ეხლა ვცხოვრობ და ამის შემდეგაც რაღაც მომენტში ეხლა გახდება. ამიტომ თუ მე ეხლა ყველაფერს საკუთარ თავს მივანიჭებ, არასდროს არ არის დაგვიანებული და მე შემიძლია რომ აქედან ამ მომენტიდან დავიწყო მე ამ ყველაფრის გაკეთება. და აი დაუშვათ თუ გვაქვს განცდა რომ სად ვიყავი აქამდე, რაც უდე იქნებოდა რომ ეს ყველაფერი მე არ მცოდნოდა და მთელი ცხოვრება ამ ფიქრებით მეცხოვრა, ხო? ამიტომ ყოველთვის შესაძლებელი არის რომ სადაც ვართ იქიდან დავიწყოთ და დაკარგული არაფერი არ არის და არც არასდროს არ არის არაფერი გვიან. ამიტომ თუ გსურთ რომ საკუთარ თავში ეს ყველაფერი იპოვოთ, მე ძალიან დიდი სიამოვნებით გაგზიარებთ ჩემს გამოცდილებას. დაგეხმარებით ჩემი ცოდნით, გამოცდილებით, რაც ბაირონ ქეითთან მუშაობით მივიღე, რასაც დღემდე ვიღე ბაირონ ქეითის ინსტიტუტში, როდესაც სხვადასხვა კურსებს ვესწრები დისტანციურად, როდესაც ჩემს მეწყვილეებთან მუშაობ, სხვადასხვა საინტერესო სავარჯიშოებს ვასრულებ, საკუთარ თავში ამ ყველაფერს აღმოვაჩენ და შემიძლია, რომ ძალიან დიდი სიხარულით და სიყვარულით ეს ყველაფერი თქვენ გაგიზიაროთ და სწორედ ამისთვის აი ეს ტრენინგები, რომლის ჩატარებაც მინდა 25 და 26 თებერვალს, ასე ვთქვათ, ამისთვის ვუკეთებ მას ორგანიზებას. 25-ში იქნება მასტერკლასი, 3 საათიანი, ხოლო 26-ში იქნება ტრენინგი, სადაც პრაქტიკულად ამ ყველაფერს გამოცდით საკუთარ თავზე და ასე ვთქვათ, თქვენ თავშიც იპოვით აი ამ ყველაფერს, რასაც ამ მომენტში რასაც გესაუბრებით ახლა მე. ასევე მე მაქვს ონლაინ პროგრამა, გააღვიძე შინაგანი ძალა, ასე ქვია, სადაც შეგიძლიათ რომ თქვენ ჩაერთოთ, ანუ შემდეგი ნაკადი მიიღება 1 მარტს და 1 მარტიდან შეგიძლიათ რომ შემომიერთდეთ, მანამდე რა თქმა უნდა დარეგისტრირდეთ, მიიღოთ ის ვიდეო გაკვეთილების ყველაფერი, რაც დაგჭირდებათ რომ მოიმზადოთ ამ ონლაინ პროგრამისთვის და ყოველდღიურად თქვენს თქვენს პარტნიორთან ერთად, რომელსაც დაგინიშნავთ, შეასრულებთ სამუშაოს და ყოველდღე ერთი სტრესული ფიქრისგან გათავისუფლდებით. ეს არის ძალიან ძლიერი მონაწილეებს, ვინც იღებენ მონაწილეებს აქვს საოცარი, ძალიან მაგარი შედეგები და მე თვითონ ზოგჯერ, როდესაც მათ ვუსმენ, ვფიქრობ ხოლმე, რომ როდესაც სამუშაო ჩემს ცხოვრებაში შემოვიდა, ნეტა მეც ესე სწრაფად მქონდა ამდენი შედეგები, ანუ ზოგჯერ აღფრთოვანებული, რომ რამდენად ძლიერი შედეგები შეიძლება მიიღოს, ან ცვლილებები შეიძლება დაიწყოს ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ის მზად არის, ის არის გახსნილი ამის მიმართ, ის იღებს პასუხისმგებლობას და საკუთარ თავში ეძებს ამ პრობლემის გადაჭრას და არა სხვა ადამიანში, როდესაც ჩვენ საკუთარ თავზე ვიღებთ პასუხისმგებლობას, ეს არის
საოცარი ძალის მომცემი, რომ ჩვენ თავთან მუშაობის დროს, ჩვენ საკუთარ თავთან ურთიერთობის, სწორი ურთიერთობით შეგვიძლია რომ ყველანაირი პრობლემა მოვაგვაროთ ჩვენს ცხოვრებაში ადამიანებთან იქნება რაღაც სიტუაციებთან დაკავშირებული იქნება თუ რაც არ უნდა იყოს. ამიტომ ამის შინაგანი ძალა ჩვენში არსებობს, თავარია ამის სურვილი გაგვიჩნდეს, გქონდეს მზაობა, ღიაობა, გავხსნათ გონება, გავხსნათ გული და ეს ყველაფერი ჩვენში შემოუშვათ. ამიტომ ეს არის შესაძლებელი და ძალიან დიდი სიამოვნებით გაგიზიარებთ ამ ყველაფერს. კიდე რისი თქმა მინდოდა და ჩემს გეგმას გადავხედავ, რამე ხომ არ გამომრჩამ. თუ გაქვთ რაიმე კითხვები, მანამდე შეგიძლიათ რომ დამისვათ, იმიტომ რომ გაუჩერებლად ლაპარაკობ და მაინტერესებს თქვენ რა შეკითხვები გიჩნდებათ, რომ დავუშვათ იმ მართულებით წავიყვანო საუბარი, ან იქნება რაღაც არ არის გასაგები, რომ უფრო გასაგებად თქვა და გაგიზიაროთ, ამიტომ მომწერეთ რაიმე შეკითხვები გიჩნდებათ. პრინციპში, ეს იყო რაც მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის, თავარი, რაც მინდოდა დღეს თქვენთვის გამეზიარებინა, იყო ეს აღმოჩენები, ეს შესაძლებლობა, რასაც გთავაზობთ 25 და 26 თებერვალს და შემდეგ მარჩენ-აპრილში, არ ვიცი, შეიძლება გასართი ტრენინგი გავაკეთო სიჩუმის, ძალიან საინტერესო და თუ ჩაერთვებით, თქვენს თავსაც მიანიჭებთ ძალიან დიდ თავისუფლებას და ეს იქნება დაუვიწყარი, რადგან როდესაც მარტო რჩებით საკუთარ თავთან სიჩუმეში, სიწყნარეში, ყველანაირი პრობლემა, რაც ჩვენში არსებობს, ან ის რისიც გვჯერა, ეს ყველაფერი ზედაპირზე ამოდის, ჩვენ მას უყურებთ, ხვდებით, უბრალოდ ჩვენ თავს ვეკითხებით, რომ მართალი არის ეს, რისიც მე მჯერა, როგორ რეაგირებ, როდესაც მჯერა ამ ფიქრის, ან ამ წარმოდგენის საკუთარ თავზე, ან ამ ადამიანზე, როგორი არის ჩემი ცხოვრება, რა გადაწყვეტილებებს ვიღებ და ვინ ვიქნებოდი ამ ფიქრის, ამ შეხედულების გარეშე. და ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ მხოლოდ პრობლემები იქნება მაშინ, როდესაც გვჯერა ფიქრების, უარყოფით ფიქრების, წარმოდგენების, რომელთანაც ვაიგივებთ საკუთარ თავს და ეს პრობლემები ყველაფერი იქნება, როდესაც ამ ფიქრებზე ვამბობთ უარს, ასე ვთქვათ, ვაცნობიერებთ, რომ ის არ არის მართალი, ეს არის უბრალოდ ფიქრი და სხვა არაფერი და როდესაც ვხედავთ, რომ ამ ფიქრის გარეშე მშვიდები, ბედნიერები, ლაღები, ურთიერთობაც სხვა ადამიანებთან ეწყობა, ის წყენებიც მიდის, ჩვენ პატიობთ ადამიანებს, საკუთარ თავს და ეს არის ძალიან დიდი თავისუფლების მომნიჭებელი ჩვენში. სადაც არ არის ფიქრები, არ არის პრობლემა. ამიტომ თუ რაიმე პრობლემა გაქვთ ცხოვრებაში, უბრალოდ ვკითხოთ საკუთარ თავს, რომ ამ პრობლემასთან მიმართებაში მე რას ვფიქრობ, ან ისი მჯერა, ან მე როგორ ვხედავ, ან ეს ჩემთვის რას ნიშნავს. და როდესაც აი ამ პასუხებს მივიღებ, შემდეგ ვკითხოთ საკუთარ თავს, რომ იგივე სიტუაციაში, იგივე რეალობაში ვინ ვიქნებოდი ამ შეხედულებების და ამაზრების გარეშე და შევხვდეთ ნამდვილ საკუთარ თავს, ამ ნამდვილი ჩვენი პასუხებით, ჩვენი შინაგანი სიმართლით. Привет, Игорь. მოკლედ ეს მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 25 თებერვალს იქნება მასტერ-კლასი, სადაც გაგაცნობთ ბაირონ ქეითის სამუშაოს, ვინც არ იცნობთ და გინდათ რომ უფრო მეტი გაიგოთ ამ ყველაფერზე, როგორ გამოიყენოთ ეს თქვენს ცხოვრებაში, სხვადასხვა სიტუაციებში და 26 თებერვალს კი იქნება უკვე ტრენინგი პრაქტიკული, უფრო მეტად პრაქტიკული, ანუ 23-შიც პრაქტიკული, 25-შიც პრაქტიკული იქნება, უბრალოდ 3 საათის განმავლობაში, რაც იქნება შესაძლებელი იმ დონეზე, ხოლო 26-ში იქნება უკვე მთლიანად პრაქტიკული, სადაც იმუშავებთ თქვენს თავზე, თქვენს სიტუაციაზე და გათავისუფლდებით იმ ერთი პრობლემისგან, რომელზე მუშაობასაც აირჩევთ იმ მომენტში და მოკლედ ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა მოგზაურობა იქნება საკუთარ თავში და საკუთარ ფიქრებში და მოკლედ ასეთ შესაძლებლობა არსებობს. ასევე შეგიძლიათ ჩემს ონლაინ პროგრამაში შემომიერთდეთ, რომელსაც ქვია გააღვიძე შინაგანი ძალა და ბაირონ ქეითის სამუშაო თქვენს დანერგოთ თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ნაპირადად ყოველდღე მუშაობ საკუთარ ფიქრებზე და ყოველდღიურად თავისუფლდები ერთი სტრესული ფიქრისგან და ეს ძალიან დიდ ძალას მაძლევს და ყოველ ჯერზე ვუკვირდები ხოლმე იმ ფიქრებს, რაც ამ მომენტში მომდის და რაღაც ნაბიჯის გადადგმა მინდა ან დარეკვა მინდა ან რაღაც გაკეთება მინდა და ვაკვირდები თუ ამას არ ვაკეთებ, რა არის იმ მომენტში რისიც მჯერა და ვაკვირდები რახან ამის მჯერა, რას გვგრძნობ, რა გადაწყვეტილებას ვიღებ, რას ვაკეთებ და შემდეგ ვეკითხები საკუთარ თავს, რომ ვინ ვიქნებოდი ამ ფიქრის
ფიქრების გარეშე და ამ ფიქრგვერდზე ვწევ და ვინც ვიქნებოდი ის მოქმედებს უკვე მშვიდი, ბედნიერი, გახსნილი ადამიანი, რომელიც ენდობა პროცესს, საკუთარ თავს, სამყაროს, უფალს და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს ყველაფერი ჩვენში უკვე ასე ვთქვათ, ნელ-ნელა გაჯდება ხოლმე, როდესაც ბუნებრივი და ავტომატური პროცესი ხდება, უკვე აზროვნების, როდესაც ჩვენ სამუშაოს ყოველდღიურ ცხოვრებაში ვასრულებთ, ან ყოველდღიურ ცხოვრებაში თუ არა, უბრალოდ ხშირად, კვირაში რამდენჯერმე, ან კვირაში ერთხელ თუ ვასრულებთ, ესეც უკვე ძალიან დიდ შედეგს იძლევა და იცვლება ურთიერთობები ირგვლივ მყოფ ადამიანებთან, მშობლებთან, საყვარელ ადამიანებთან, მეგობრებთან, თანამშრომლებთან, უბრალოდ ნებისმიერ ადამიანთან, ვისთანაც შეიძლება გქონდეს შეხება. და ასევე ვისაც გსურთ, მაქვს ასეთი საშუალება, რომ ინდივიდუალურადაც ვიმუშაო თქვენთან და ძალიან დიდი სიამოვნებით ვიმუშავებთ თქვენთან ერთად თქვენს პრობლემებზე, ან ურთიერთობებში იქნება ეს პრობლემა, თუ უბრალოდ საკუთარ თავთან მიმართებაში. რაც არ უნდა იყოს, შესაძლებელი არის, რომ ფიქრებზე მუშაობით, ფიქრებისგან გათავისუფლებით, აი ამ პრობლემებისგანაც გათავისუფლდეთ. ამიტომ მოკლედ სრულად გახსნილი ვარ და ძალიან დიდი სიხარულით, სიყვარულით ამ ყველაფერს გიზიარებთ და ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ ჩემს ტრენინგებზე, მომმართოთ ინდივიდუალურად ვიმუშაოთ და ეს ცოდნა, ეს გამოცდილება გაგიზიაროთ თქვენს, რომ თქვენს ცხოვრებაშიც მოხდეს ეს სასიამოვნო ცვლილებები, როგორიც ჩემს ცხოვრებაში ხდება და ის თავისუფლება თქვენს იგრძნოთ, რასაც ამ მომენტში მეც განვიცდი. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება არ იყოს მუდმივი მდგომარეობა და ყოველთვის ესე შინაგანად შვიდი ნამდვილად არ ვარ, მაგრამ როდესაც გვაქვს ინსტრუმენტი ძალიან ძლიერი, ჩვენ ყოველთვის ვიცით, როგორ დავუბრუნდეთ ამ მდგომარეობას და ყოველდღიურ პრობლემებს და ურთიერთობებში გამოწვევებსაც ძალიან შვიდად ვიღებთ, რადგან ვიცით, რომ ჩვენს ხელში არის ინსტრუმენტი, რომელიც ამ პრობლემაზე მაღლა დაგვაყენებს და მისგან გაგვათავისუფლებს. ამიტომ ეს უკვე ძალიან დიდი იმედი, ძალიან დიდი ხსნა არის, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება გვეგულებოდეს პრობლემის ან დეპრესიული მდგომარეობის დროს. ამიტომ ასეთი რაღაც არსებობს, დასავარად თქვენში არის ამის შინაგანი ძალა და ჩვენ შეგვიძლია რომ საკუთარ ფიქრებზე მუშაობით, შევსვალოთ ჩვენი ცხოვრება და გავხდეთ უფრო ბედნიერები, თავისუფლები, ლაღები, შვიდები, მოსიყვარულეები, როგორც საკუთარი თავის მიმართ, ასე სხვა ადამიანების მიმართ და მოკლედ ეს ყველაფერი ჩვენს ხელში. ახლა კი მე დაგემშვიდობებით, ეს ვიდეო თქვენთვის გამეზიარებინა. ძალიან დიდი სიყვარულით გემშვიდობებით და მოკლედ გელოდებით ჩემს ტრენინგზე, ჩემს ონლაინ პროგრამაში, ინდივიდუალური მუშაობის დროს და მოკლედ აქ ვარ თქვენთან ვარ, ძალიან დიდი სიყვარულით და სიხარულით. ნახვამდის. აბა კარგად.